უსაფრთხოების სფერო სრულად პარტიის სამსახურში ოლიგარქი დაზვერვის სამსახურს სავარაუდოდ სუსის შემადგენლობაში გააერთიანებს. იცრომ ივანიშვილის გეგმა ასეთია, კიდევ უფრო სარწმუნო გახადა სუსის ახალი ხელმძღვანელის მოადგილეებს შორის დაზვერვის უფროსის დასახელებამ. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ საქართველოს დაზვერვის სამსახური მისი ფუნქციიდან გამომდინარე იყო დასავლელ პარტნიორებთან თანამშრომლობის ყველაზე მნიშვნელოვანი პლატფორმა, რომ ოლიგარქს ამ კონტაქტების განადგურებაც სურს. სალომე ლაბაძე მოისმინა შეფასებები ამ თემაზე, ის აგრძელებს პირდაპირ ეთერში საუბარს. სუსში მუშაობას და როგორც თავადვე აღნიშნა, კობახიძის ნდობის გამართლებას ანდრე ოხანაშვილი სამ მოადგილესთან ერთად გეგმავს. მათგან ერთ-ერთი ირაკლი ბერაია, რომელზეც ყველაზე მეტს ვისაუბრებთ, მეორეა გელა გელაძე, რომელსაც ძირითადად აქვს ძალოვან უწყებებში მუშაობის გამოცდილება და ასევე მოადგილეებს შორისაა ლევან ხარანაული, რომელიც სუსში იუსტიციის სამინისტროდან გადაიყვანა ანდრე ოხანაშვილმა, სადაც ის ასევე იუსტიციის მინისტრის, ანუ ოხანაშვილის მოადგილის პოსტს იკავებდა. განსაკუთრებულ ყურადღებას, როგორც უკვე აღინიშნა, ირაკლი ბერაიას ფიგურა იქცევს და ეს იმის გამო, რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში მას შემდეგ, რაც მან დატოვა დეპუტატის მანდატი, ბერაია იკავებდა სწორედ დაზვერვის სამსახურის უფროსის თანამდებობას. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ბერაიას გადაყვანას სუსში შესაძლოა ამ სამსახურის როგორც დამოუკიდებელი უწყების მთლიანად გაუქმება მოხდეს, აი ეს დაექვემდებაროს სუსის გავლენას, რაც პრობლემურია სპეციალისტების შეფასებით იმის გამო, რომ როგორც ისინი აღნიშნავენ, დაზვერვის სამსახური თავდაცვის უწყებასთან ერთად საქართველოში რჩებოდა ერთ-ერთ ბოლო სტრუქტურად, რომელიც ჯერ კიდევ ინარჩუნებდა მჭიდრო კავშირს პარტნიორებთან, მათ შორის თანამშრომლობდა შეერთებულ შტატებთან, მაგალითად ანტიტერორისტული მიმართულებით. ამიტომ სპეციალისტები ამბობენ, რომ ამ სამსახურის გაუქმება ეს ქართული ოცნების მხრიდან იქნება პოლიტიკური განაცხადი იმის შესახებ, რომ მას არ სურს რაიმე კავშირის შენარჩუნება დასავლეთთან და რომ მისი მიზანია ყველა ძალოვანი უწყება ჩააყენოს პარტიის სამსახურში. სწორედ ამ თვალსაზრისით ფასდება ანრი ოხანაშვილის ფიგურაც, როგორც სპეციალისტების, ასევე პოლიტიკური ოპონენტების მიერ. ისინი აღნიშნავენ, რომ ანდრე ოხანაშვილი სწორედ ამ ნიშნით შეარჩია ივანიშვილმა. ჩვენ თუ მაგალითად გრიგოლ ლიულაშვილის ფიგურას შევადარებთ, ანდრე ოხანაშვილს საყურადღებო ისაა, რომ ლიულაშვილი მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა ოცნებამ ბოლო პერიოდში მკვეთრად გააფუჭა ურთიერთობა დასავლელ პარტნიორებთან, ამ პირობებშიც კი სუსის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი ინარჩუნებდა მათ შორის პერსონალურ დონეზე კავშირს პარტნიორებთან და ჩვენ გვახსოვს თუნდაც 1 წლის წინ მისი ვიზიტი შეერთებულ შტატებში. ოხანაშვილი კი ამის საპირისპიროდ, მაშინ როცა ის იყო დეპუტატი, სათავეში უდგა რუსული კანონის დამტკიცებას, მანამდე კი თავი დაგვამახსოვრა ჩხუბით შეერთებული შტატების საელჩოს ტერიტორიაზე, რის შემდეგაც ის პარტნიორების მხრიდან სავარაუდოდ აღიქმება ისეთ ფიგურად, რომელსაც უწოდებენ პოლიტიკური თვალსაზრისით კეთროვან ფიგურებს. ჟურნალს ინფორმაცია, რომ არის საუბრები დაზვერვის სამსახურის ინტეგრაციასთან დაკავშირებით, ვფიქრობ ეს ეხება დასავლეთთან ურთიერთობის შემცირებას, იმიტომ რომ დაზვერვა, ისევე როგორც თავდაცვის სამინისტრო, იყო ერთ-ერთი ფორპოსტი დასავლეთთან ურთიერთობისა, დასავლეთთან მრავალი პროექტის წარმოებისა, მათ შორის სადაზვერვო ანტიტერორისტული კუთხით და ამიტომ ეხლა დღეს ეს უფრო ალბათ პოლიტიკურ მიზანს ემსახურება იმისთვის, რომ უფრო მეტად იყოს ძალოვანი სტრუქტურები და განსაკუთრებით სპეცსამსახურები კონტროლის ქვეშ. ანდრე ოხანაშვილი გახლავთ იმ მცირე ჯგუფის წევრი, რომელიც ზუსტად იყო ლოკომოტივი აი რუსული კანონის და შემდგომ ყველა იმ მოვლენისა, რამაც გამოიწვია დასავლეთთან ურთიერთობის გაუარესება და რიგ შემთხვევებში სრული შეწყვეტაც, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობა არის შეჩერებული. ეს ყველაფერი ბუნებრივია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის დასავლურ სტრუქტურებთან ურთიერთობას ხელს შეუშლის, მიუხედავად ბევრი პოლიტიკური პრობლემისა, ჯერ კიდევ არსებობდა სუსის მიმართულებით ამერიკელებთან მჭიდრო თანამშრომლობა, თუნდაც ანტიტერორისტული კუთხით და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი იქნება აი ამ ურთიერთობის ხელშემშლელი. მიუხედავად იმისა, რომ ანდრე ოხანაშვილი პოლიტიკურად არის ცარიელი ადგილი და რა თანამდებობას დაიკავებს, ის პერსონალურად ამას ცხადია არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რომელ თანამდებობაზეც არ უნდა გამწესდეს პოლიტიკური არარაობა, ის დარჩება პოლიტიკურ არარაობა, თუმცა ეს არის სიმპტომი იმისა, თუ რა აქვს განზრახული ივანიშვილს და 13 წლის განმავლობაში ხალხს რომ ატყუებდნენ, რომ სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა არისო და 5 ფსევდო გამოძიება დაიწყო ამ მიმართულებით, როგორც ჩანს, ეს არის მისი ერთადერთი ამოცანა
და აღიარება კიდევ ერთხელ სისუსტის, იმიტომ რომ ძლიერ ხელისუფლებაში და არჩევნებიდან რამდენიმე თვეში ასეთი ტიპის ცვლილებები არ ხდება. ჩვეულებრივი ჯანსაღი პროცესია, ჯანსაღ დემოკრატიაში ნებისმიერი ცვლილება ემსახურება კიდევ უფრო გაუმჯობესებას და კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, ეფექტიან მართვას ჩვენი აღმასრულებელი რგოლიდან ჩვენი ქვეყნის. ასე რომ პირიქით ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ცვლილება კიდევ ერთხელ ვამბობ, მხოლოდ და მხოლოდ არის მომტანი დადებითი, ასე ვთქვათ, დადებითი ნაბიჯების, მომავალში უფრო ეფექტური ნაბიჯების და განახლებული მენეჯმენტის. ეს კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ ჯანსაღი პროცესია ჯანსაღ დემოკრატიაში. ოხანაშვილის მიერ საკუთარი მოადგილეების წარდგენას დღევანდელ ბრიფინგზე, ეს წარდგენა დღევანდელ ბრიფინგზე შეიძლება ითქვას, რომ არის საბოლოო დადასტურება იმის, რომ გრიგოლ ლიულაშვილთან ერთად სულ სწოვებენ მისი მოადგილეების, ჩვენ ვსაუბრობთ 4 მოადგილეზე, რომელთაგან განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ალექსი ბატაშვილს. არის გავრცელებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სწორედ ალექსი ბატაშვილის ფიგურაზე შეუთანხმებობას მოყვა, შედეგად შეუთანხმებობა იმ შეთანხმების ჩაშლა, რომლის მიზანიც იყო სუსიდან გრიგოლ ლიულაშვილის გადაყვანა რეგიონული განვითარების მინისტრის პოსტზე, თუმცა როგორც უკვე ირაკლი ყობახიძისგანაც გვაქვს დასტური და როგორც ეს დღევანდელი ბრიფინგიდან კიდევ ერთხელ დადასტურდა, გრიგოლ ლიულაშვილი არ გახდება ამ სამინისტროს ხელმძღვანელი პირი და ამ დროისთვის ისიც გაურკვეველია, გააგრძელებს თუ არა ის რაიმე ფორმით პოლიტიკურ საქმიანობას ან თანამშრომლობას ქართული ოცნების პარტიასთან. სალომე ლაბაძე საუბრობდა პირდაპირ